მოგესალმებით მეგობრებო. და გამომწერებო. ეხლა ჩვენ ვისაუბროთ მეთოდ ფიდერზე, ფლეტზე, როგორ ავაწყოთ სწორად და როგორ ვითევზაოთ. როგორ არის წესი ფლეტის აწყობის, მე ამას ახლა წამოგვიდგინთ ვიდეოში. სანამ დავიწყებ მეგობრებო, თხოვნა მექნება რომ გამოიწეროთ არხი. მოიწონოთ ვიდეო და ზარისღილა კი გააქტიურეთ, რომ ყველა ვიდეო მოგივიდეთ. უცებ. ახლა დავიწყოთ. ესეთ ფლეტს გამოვიყენებ. 30 გრამიანია. ზუას გამოვიყენებ, ახლა ცოტა ხერძუას გამოვიყენებ, რომ კარგად გამოჩნდეს, რას ვაკეთებ. პირველ რიგში, მეგობრებო, პირველ რიგში შედის სილიკონის ხრიდან, აქ სილიკონსაც აქვს. აქედან შედის ზუა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მინახია. ტბაზეც, რომ აქედან აწყობენ და ეს არასწორი მიდგომაა, მეგობრებო. პირველ რიგში ძუა იქნება თუ წნული იქნება, პირველ რიგში სილიკონის ხრიდან შედის. ეხლა სილიკონი რას გვაძლევს? სილიკონი გვაძლევს იმას, რომ არ ჩავწყვიტავთ ძუას, აი ეს მხარე რაც აქვს აქ, მეგობრებო, ამან არ გახეხოს ძუა და არ გაწყდეს მოქნების დროს. სილიკონი მაგის საშუალებას გვაძლევს, რომ აი ხა გაჩვენებთ ახლო და რას აკეთებს სილიკონი. აი რო შევა ძუა, აი ნახეთ როგორ მოძრაობს. თავარ ღერც არ ეხება ძუა არავითარ შემთხვევაში და არ გაგვიწყდება ძუა მოქნების დროს. ეხლა შევუშვათ ძუა და გამოვყოთ მეორე ხარეს, მეგობრებო. აი გამოვიდა ჩვენი ძუა. ეს დავამაგროთ. თუ გნებავთ ეგრევე შევუშვით, უბრალოდ ეხლა მე ვიდეოში მეჩვენებინა, მაგიტომ მოვაზრე ეს სილიკონი. თუ გნებავთ ეგრევე შევუშვით ძუა. ეგეც არ არის პრობლემა. ეხლა მე გაჩვენებთ რაზე, ეხლა მოგიყვებით, რაზე როგორ ვიყენებ, რაში ვიყენებ და ასე შემდეგ. ხა ევროპაში, მეგობრებო, ფლეტის ტურნირები სტარდება და საქართველოში სტარდება ბოილებით და ასე შემდეგ. აგ ესეთი პელეცებიც მაგრდება, ასეთი პელეცებიც შეგიძლიათ დაამაგროთ, ყველა ზომა ესეთებიც შეგიძლიათ რომ დაამაგროთ და უფრო ტურნირებით უტარდება ხოლმე უცხოეთში და საქართველოშიც. უფრო ტარდება ხოლმე ბოილები და ასე შემდეგ. ამის ცალკე ტურნირები და ჩემპიონატები და სპორტი არსებობს. აი ესეთ ბოილებს ხმარობენ ხოლმე, მეგობრებო. ამის ვიდეო მიდევს ოაზისის ტბაზე. ვიდეოს ჩაწერთ ოაზისის ტბა, ამოვარდება და ნახავთ იქ როგორ ვაკეთებ ბოილს და გვამაგრებ. იქ იმ ვიდეოში არის ნაჩვენები, მეგობრებო. ეხლა ბოილს არ გამოვიყენებ. ეხლა გაჩვენებთ როგორ ვაწყობ და რა მეთოდები მაქვს ჩემ. როგორ იწყობა სწორად, მაგას გაჩვენებთ. მე ეს ფიცაქტორს გამოიყენებ, მეგობრებო, იმედია ჩანს კადრში. კიდე იცი, ისე თქვა მინდოდა თქვენთვის. მოუწერიათ ჩემთვის, რომ ეს ფიქსატორი არ მქონიაო, ეს სილიკონებიო, აღარ გადავწყვიტე და აღარ მითევზავიაო და არა, მეგობრებო, თუ არა გაქვთ შეიძლება იმის შეგიძლიათ ცოტა დიდი ისა დიდი სტოპერები გამოიყენოთ და მაგით ესა ესე დაამაგროთ. შეგიძლიათ როცა თუ დაახჩათ ან რა ასე დაკარგეთ, შეგიძლიათ ესე ტივტივის ბურთულებიც იხმაროთ. კი, ცოტა საფრთხეა, იმიტომ რომ ეს სილიკონი სიმპტომ ხვაროთ ჩვენ, რომ მოქნების დროს რბილად დაეცეს, ამას შეეხოს და არ გაწყდეს ჩვენი ძუა და ჩვენი წნული, მაგით უხმაროთ სილიკონებს. მაგრამ გაჭირვებაში და ასე შემდეგ და დაგჩათ და დაგავიწყდათ, ესეთი ბურთულები შეგიძლიათ გამოიყენოთ. შეგიძლიათ რვიანა კარაბინები გამოიყენოთ, უბრალოდ ბოდიში რვიანები გამოიყენოთ. ესეთი სტოპერებიც არ არის პრობლემა. მაშ მეგობრებო, დავიწყოთ აწყობა.
პირველ რიგში იმედია ჩანს შევა მეგობრებო პირველ რიგში სილიკონი, სილიკონი შევიდეს პირველ რიგში. მე აქეთ აქვს ერთი რგოლი, ამ რგოლში გავატარებთ. აქ ჩორობლი კვანძი როგორც იცით, ესეთი კვანძი გავუკეთეთ, ჩვეულებრივი. აი უკვე მზადარი და აქ შევა უკვე ეს ჩვენი სილიკონი, ეს ჩვენი მყარი რაც არის შევა უკვე რბილი სილიკონში და დამაგდება. ნემსკავი შევარეთოთ, ნემსკავი, აი მეორე შევარეთოთ ნემსკავი, აქ მარყუჟი აქვს, შევარეთოთ ნემსკავი და მივაწექით სილიკონი და შევიდა და მორჩა ჩაკეტა. აქაც არც იქით გახსნით, არც აქეთ როგორ ვიქაჩებით მეგობრებო, იმიტომ რომ თევზი დაჭდება, თევზი იქით დაქაჩება ჩვენ საქეთ და გამურიცხულეო გახსნას. ეხლა ჩვენ ეხლა მე პირადად სიონშიც ვიყენებ, ყველგან ვიყენებ მეგობრებო, წასაცავებზე და წასაცავებზე ვიყენებ მეგობრებო და აქტიურად ვიჭერ კარჩხანას, დამიჭერია ხრამურის, დამიჭერია და ასე შემდეგ. აი ეს ნემსკავი, ეხა უბრალოდ კარტ გამოჩნდეს მაგიტო, თორე ამხელა ნემსკავებს არ ხმარობ კარჩხანებზე და მე გაჩვენით. აი ნებისმიერ თატყურა შეგიძლიათ დააყენოთ და ითევზაოთ რა, ეს სამოყვარულოში და ასე შემდეგ, სპორტში უფრო ბოილებით და ასე შემდეგ თევზაობენ და აქტიურად მიყვებიან ამ სპორტს სპორტსმენები. ეს არის სწორი აწყობა მეგობრებო, რაც ახლა მე გაჩვენეთ, ეს არის სწორი აწყობა. პირველი შევიდა ძუა სილიკონის მხრიდან, გაიარა ღერძი, მე გამოვიდა ისევ, ფიზაქტორი დავაყენეთ, რომ აი ესო მოქნევის დროს ერთმანეთს ეჯახება მეგობრებო, სილიკონის უარი არ აზიანებს ძუას და აქ გიწყვიტავთ არც ძუას და არც წნულს. მე 15 20 10 15 სანტიმეტრი ნემსკავი მე ეთევზაობ და თქვენ როგორც გინდათ ისე ქენით და ისე ეთევზავეთ. უბრალოდ ახლოსში როცა იკვება ფლეტი, რა თქმა უნდა ახლოსში უნდა გქონდეთ ნემსკავი. კიდევ სამყაროში მინახე რომ აქ კიდევ ამატებენ ზევით ნემსკავს ადავით, კიდე მინახე რომ ორი ნემსკავს უშვებენ ერთმანეთთან და ასე შემდეგ. ეს უკვე თქვენ გადაწყვეტილებაა და ასე შემდეგ. ეს მე გაჩვენეთ რაც სწორია და სწორად იწყობა ფლეტი, ეს წამოგიდგინოთ მე დღეს. ახლა გაჩვენებთ როგორ ვაწებებთ. ესეთი სატენები აქვს, სატენი აქვს მეგობრებო, ბევრნაირია და მე ხელითაც წენი ხომ ხანდახან თუ პროცესი რაღაცა ხელითაც წენი ხომ მეგობრებო. მოდი ახლა ჩავყაროთ, აი ესეთი გასაკვები გავაკეთე რომ გაჩვენოთ. გაჩვენებთ მეგობრებო, როგორ ვაკეთებთ. ესე დავაწებებთ და ესეთი რაღაც გამოდის მეგობრებო. გამოვიდა ფლეტი. დასაკვები დაედო ფლეტს. ეს ნემსკავი რას თუგნებავთ სატყუასო გაუკეთეთ, თუგნებავთ და გაშვებული ქონდეთ, მე უფრო ვიწყებ ხოლმე რომ ესე ვარჭობ მეგობრებო, ესე ვარჭობ ნემსკავს. და ეხა ვაწერებ ხოლმე, ვარჭობ ხოლმე ნემსკავს, ესე აი იქნებოდა სატყუარა ხოლმე, მაგრამ არც ერთი სატყუარა მაქვს სახში და სამწუხაროა. იმედია ჩანს, ესე ვაწერებ ხოლმე ნემსკავს და ეხა რა ხდება? თევზიო მოდის და ამ საკვებს უწევს ჭამას, უნდა არ უნდა უნებლიეთ შედის პირში უკვე ნემსკავი მეგობრებო. თუნდაც არ უნდოდეს, უნებლიეთ შედის. ეხლა კიდე ერთი მინდოდა დამატება, ერთი დამატება მინდოდა. არის ხოლმე იქ საუბარი რომ ყრუ მონტაჟი ჯობია თუ მოძრავი მონტაჟიო. რა თქმა უნდა, ეხლა მე მოძრავს ხმარობ ყოველთვის, იმიტომ რომ მოძრავი ყოველთვის ზნობიარია.
და ყოველა ჩარტყმას გვაჩვენებს, როცა უკვე აქტიურია თევზი და ტემში იკვებება მეგობრებო და ნემსკავს უკვე რომ აიღებს და გაწევს, ამ დროს ნახეთ, რომ გაწია, წაიღო მთელი ზუა. რა თქმა უნდა, უკვე წვერსაც უკვე ურწავს და რა თქმა უნდა, უკვე ხვდებით, რომ თევზი არის. ახლა კლუმონტას რას ფია და რას ეწოდება. მე პირადად ჩემი ხედვები და ჩემი მეთოდებს გაჩვენებთ, ეხლა ჩემი ხედვები და ასე შემდეგ, კლუმონტაჟი აკეთებს ესეთ თვით ამორტყმას, ასე ვთქვათ რა, როცა თევზი ჯდება, ჩვენ ვარტყავთ, რომ ნემსკავი შეერჩოს და მე წამოვიყვანოთ. თვით ეხლა თვით ამორტყმას როგორ აკეთებს ფლეტი თვითონ. როცა მონტაჟი დაფიქსირებულია და არ მოძრაობს მეგობრებო, ეს არ გამოდის. ზედ არის მიწებული და არ გამოდის, ეს კრუმონტაჟია უკვე, როცა დაფიქსირებულია ძუაზე და არ მოძრაობს, ეს ამას ეწოდება კრუმონტაჟი მეგობრებო. და როცა არ გაჩავს და როცა თევზი მოვა, მივა და ნემსკავს აიღეს მეგობრებო, და როცა ესე აწევს და ამ დროს სიმძიმე ფლეტი დაძლევს და ჩაიტანს, ამ დროს უკვე ჩაიტანა, ამ დროს უკვე ამ ჩატანის დროსაც, ამ დატკმის დროსაც ნემსკავი შეერჭობა პირში მეგობრებო და ესე წუბა კრუმონტაჟი. ამას აკეთებს კრუმონტაჟი უფრო ხშირად. იმედია მოგეწონათ მეგობრებო ამი დაგემშვიდობებით. ეხლა კონკრეტული ფლეტის ვიდეო არ მქონდა და მაგითო ჩავწერე და სხვადასხვა ვიდეოებში, ჩემ ვიდეოებში კი არის დაჩვენები, მაგრამ ეს კონკრეტულად არ მაგახსნილი და წარმატებებს გისურვებთ, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო და ძალიან ბევრ და კარგ ვიდეოს გკვირდებით, რომ დავდებ კიდევ. აბა, წარმატებებს გისურვებთ და დროებით.